როცა დავიწყე მუსიკასთან დაახლოება, იმდენად ცუდი მუსიკოსები ვიყავი, ეგრე ვიტყოდი, რომ შემილია დედამიწაზე ყველა ადამიანს იმედი მივცე, რომ მათ შეუძლიათ ყველაფერს მიაღწიონ. მიუხედავად იმისა, რომ მთელი დღე მუსიკით ვარ დაკავებული, როცა ვერთობი, მაშინაც კი მუსიკის კეთება მინდება მაინც. რაც მე მხდის კინო კომპოზიტორად, ერთ-ერთი მომენტი ის არის, რომ ჩემთვის საკმარისი არ იყო ხოლმე არადოს ერთი ჯგუფის ფორმაში ყოფნა. თვითონ ის მუსიკა, რასაც ვაკეთებდი სხვადასხვა დროის მანძილზე, ძალიან მადგება ყველანაირი ფილმისთვის. ეხაც რომ მოусმინო ჩემს ძველ მუსიკას და მე რომ მოусმინო აი ხას ვაკეთებ, ძალიან ნათელბუმას დაინახო რა. რო საინტერესო რაღაცებს ეკეთება შემიძლია კინო მუსიკაში, ვიდრე სასცენო მუსიკაში. ჩემთვის სცენა იმ მომენტში ჩნდება სცენა, როდესაც ხალხი უყურებს ფილმს და ბევრ სცენაზე ერთდროულად არის ხოლმე ჩემი შესრულება. ფილმისთვის მუსიკა სხვანაირად იწერება, თუმცა ფორმა სხვანაირი აქვს, წერის მიდგომა სხვანაირი აქვს და სხვა რაღაცებია მნიშვნელოვანი რა, განსხვავებით სცენის მუსიკისგან რა. ყველა გაი მომენტი რო თქვი გითხე რა არისო, აი ეგ მომენტია, როცა მიხვდები რა უნდა ქნა და აი ყველაფერს რო აერთიანებს რა. აი ეგ მომენტი, როცა აი გამოგივა და ყველაფერს ერთად ისე ერთმანეთგან ყოველ რადიკალურად განსხვავებულ თემებს და ჟღერადობებს რაღაც ერთმანეთში ისე კარად მოუყრი და რაღაცნაირად ანუ კარგად შექმნი პაზლს რა, რომელსაც მისცემს ხოლმე ამ ხსნას რა. აი მაგ შეგრძნებას არაფერი არ შეიძლება ალბათ.